ჩამოგვივიდა ერთ-ერთი უმაგრესი პრემიუმ ხარისხის იარაღის ფანარი ლაზერი. ლაზერის ტიპი მწვანე, ლაზერის სიმძლავრის კლასი 3-ა, ლაზერის სხივის მანძილი 200-დან 2000 მეტრამდე. ფანის სიკაშკაში სიმძლავრე 600 ლუმენი, სხვადასხვა ნათების ფუნქციით, ფანის სხივის მანძილი 100 მეტრიდან 120 მეტრამდე. ლაზერის მუშაობის ხანგრძლივობა 6-დან 8 საათამდე, ფანის მუშაობის ხანგრძლივობა 1-2 საათი გააჩნია ნათების რეჟიმს. დატენვის დრო 2 საათი, წონა დაახლოებით 60 გრამი.